ფილმი სწავლის ეს მნიშვნელოვანი არის, რომ შედარებით პოპულარული, ანუ გავრცელებული ხშირად რომ შეგხვდება ეგეთი მრავალატომიანი იონები, დავიმახსოვროთ თავითი სახელებით, ხო? ანუ პრაქტიკულად მოლეკულები, რომლებიც იონებს წარმოადგენენ. დავიმახსოვროთ იმით, თუ რას უწოდებთ. ნუ კატიონის შემთხვევაში შედარებით ნაკლები, როგორც ხედავთ, ერთი ვიღაც არის, ვინც უფრო მნიშვნელოვანი დასამახსოვრებელია და ამონიუმს უწოდებთ ამას, ეს არის NH4 და როგორც ხედავთ, დადებითი ჯარბი მოხდი აქვს, ანუ კატიონი არის. და ნუ მოდი პირდაპირ ანიონებზე გადავიდეთ, იმიტომ რომ უფრო მეტი სწორედ ესა და უფრო ხშირად ამასთან გვაქვს საქმე. ესე იგი, CH3, CO, ამას უწოდებთ აცეტატს, CN ციანიდი არის, OH ჰიდროქსიდი, OH ძალიან ხშირად გვხვდება ხოლმე ჰიდროქსიდი, მანგანუმ O4 არის პერმანგანატი და ახლა მოდის უკვე საკმაოდ ეს შედარებით უბრალოდ სახელების დამახსოვრება იყო და მორჩა, მაგრამ აქედან დაწყებული მოდის რაღაც რაც კარგი იქნება დავიმახსოვროთ, იმიტომ რომ არის ტექნიკა იმისა, თუ როგორ შეგვიძლია გავარჩიოთ ერთმანეთისგან მსგავსი მოლეკულები. მაგალითად NO3, ხო? NO3 ნიტრატი, NO2 ნიტრიტი. ესე იგი, ატი და იტი არის განსხვავება. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ როცა გვაქვს ატი, გულისხმობს უფრო მეტ ჟანგბადის ატომს, იტი გულისხმობს ნაკლები რაოდენობით ჟანგბადის ატომს, ამიტომ აი ნიტრიტი და ნიტრატი. შემდეგ პერქლორატი, ქლორატი, ქლორიტი და ჰიპოქლორიტი. ესე იგი, ქლორატი და ქლორიტი, აი როგორც თქვით, ნიტრატი და ნიტრიტის მსგავსად, ატი და ატი გვაქვს, რაც არის მეტი ქლორ, ანუ მეტი, ნუ ქლორის გამო არის ქლორატი და შემდეგ ეს Cl უნდა იყოს და შემდეგ მეტი ჟანგბადი, ანუ ატი და ნაკლები ჟანგბადი, ანუ ქლორიტი. ჰიპო როცა ემატება, ანუ ქლორიტი ხომ აქვს, კიდევ ჰიპო რომ დაემატა, ეს გულისხმობს კიდევ უფრო ნაკლებ ჟანგბადს და პერ რომ დაემატა, ეს გულისხმობს პირიქით მეტ ჟანგბადს. ესე იგი, გარდა იმისა, რომ გვაქვს ატი და იტი ბოლოსართები, რაც გვეუბნება მეტს და ნაკლებს, ასევე პერ გვეუბნება თავსართი მეტს და ჰიპო ნაკლებს. შემდეგ სულფატი და სულფიტი, ანალოგიურად გოგირდთან გვაქვს ჟანგბადის ატომების ერთობლიობა. აქ არის ეს მინუსები, წესით ზემოთ უნდა იყოს, რატომაც არ აქვს ზემოთ, ანუ ეს ტირები კი არა, მინუსები არის, უარყოფით მოხდს გულისხმობს, ეტყობა ცუდადაა ჩაწერილი. სულფატი და სულფიტი, სულფატი, აჰა, ატი დავინახე, ესე იგი გულისხმობს რომ მეტი ჟანგბადის ატომი უნდა მქონდეს და სულფიტი ნაკლები. ნუ მეტი და ნაკლები რას ნიშნავს? რასთან შედარებით მეტი და ნაკლები? უბრალოდ აი შესაძლო ვარიანტები რაც მაქვს. სულფატი არის უფრო მეტი რომელშიცა და სულფიტი უფრო ნაკლები რომელშიც არის. ახლა აი მაგალითად, აი ამ ატის და იტის რომ მეორებთ, აი ქლორატი და ქლორიტი გვაქვს, ხო? მაგალითად შეგვეძლო აგვეღო ქლორის ნაცვლად თქვაც ბრომ, ხო? ბრომ და შემდეგ O მინუსი. და მაშინ ეს იქნებოდა ბრომ ატი, ამ შემთხვევაში არა, ბრომ იტი, იმიტომ რომ მარტო ერთი არის, ხო? ბრომ იტი პრინციპში ეს ქვემოთ ჯობდა დამეწერა. და ნუ თუ ავიღე უფრო მეტ ჟანგბადიანი ბრომთან კომბინაცია, ანუ მოლეკულა სადაც მაქვს ბრომი და უფრო მეტი ჟანგბადი, მაშინ ეგ მომცემდა ბრომ ატს, ხო? ახლა სულფატს რომ დაუმატო ერთი წყალბადი, ესე იგი სულფატს რომ დავუმატო პროტონი პრაქტიკულად, ხო? ანუ წყალბადის იონი რომ დავუმატო, ელექტრონის გარეშე წყალბადის ატომი, თუ დავუმატე სულფატს, მაშინ აქ სულფატში ხომ მაქვს ორი მინუსი. როცა დავუმატებ ერთ დადებით მუხტიან ნაწილაკს, ანუ შემთხვევაში ეს არის პირდაპირ პროტონი, ხო, წყალბადის ბირთვი. მექნება წყალბადის სულფატი, იგივე ბისულფატი, ხშირად ბისულფატს უწოდებენ და როგორც ხედავთ, მხოლოდ ერთი მინუსია დარჩენილი, იმიტომ რომ ორი მინუსი რომ იყო, აქედან ერთი პლუსმა გააბათილო. და ახლა დაგვრჩა ერთი მინუსი. შემდეგ კარბონატი. კარბონატი არის უბრალოდ ნახშირბადის და ჟანგბადის ატომების ესეთი ტიპის ერთობლიობა და საკმარისი არის. ახლა ამას დავუმატო წყალბადი ანალოგიურად, ვიღებ წყალბადის კარბონატს და აქ თუ მქონდა ორი მინუსი, ახლა მექნება მხოლოდ ერთი მინუსი, იმიტომ რომ ერთ-ერთი მუხტი გაანეიტრალა დადებითმა მუხტმა წყალბადის. ანალოგიურად ფოსფატი მაქვს. ფოსფატს თუ დაუმატე წყალბადის ბირთვი, ანუ დადებითი იონი წყალბადის, იგივე წყალბადის კათიონი, მაშინ მექნება წყალბადის ფოსფატი. წყალბადის ფოსფატი მექნება, იმიტომ რომ აი როგორც ხედავთ, ისევ აქ 3 მინუსი მქონდა, ახლა მაქვს 2 მინუსი, ანუ ერთი გააბათილა წყალბადმა. თუ დავუმატებ მაგას კიდევ ერთ წყალბადს, მაშინ მექნება უკვე, ანუ ამას უმატებ, ხო, და ამას უმატებ და ანალოგიურად ამას. თუ დავუმატე წყალბადის ფოსფატს კიდევ წყალბადი, მექნება dihydrogen ფოსფატი, ანუ hydrogen ინგლისურად არის წყალბადი. აი თუ დაგვკვირდებით, წყალბადი რა არის? წყალს რაც ბადებს, ხო, წყალმბადი. და
ინგლისურად ეს არის hydrogen. Gen ზოგადად ნიშნავს რაც აგენერირებს, ანუ ბადებს და hydro ნუ წყალი, ხო? ანუ წყალბადი იგივე არის რაც hydrogen, ანუ hydrogen და D ნიშნავს ორს, ამიტომ dihydrogen ფოსფატი არის ორ წყალბადიანი ფოსფატი. და აი დასაწყისში უბრალოდ ფოსფატს თუ ქონდა 3 მინუსი, ახლა აქვს მხოლოდ მინუსი, იმიტომ რომ ორი წყალბადია დამატებული მას, ხო? შემდეგ, გვაქვს ქრომატი, რაც არის ქრომის და ჟანგბადის კომბინაცია და დიქრომატი, სადაც უკვე ორი ქრომის ატომი გვაქვს და მაშინ გვაქვს ქრომ 2 O 7. Ну, ისე ორივეგან 2 მინუსით. შემდეგ მოდის ოქსალატი, ასე ქვია ამ მოლეკულას, უბრალოდ ოქსალატი, პეროქსიდი, რომელიც არის O2, თიოციანიტი, ზოგადად თიო სადაც ურევია, სავარაუდოდ გოგირთან უნდა გქონდეს საქმე და მართლაც ეგრე არის და თიოსულფატი. თიოსულფატი S2 O3. მოგლოდ ეს არის მეტნაკლებად ამომწურავი, თვალამომწურავი არა, მაგრამ ყველაზე ისეთი გავრცელებული კათიონის და ანიონების სია, აქ სათაშორის ტ უნდა იყოს, რომელიც სასურველი არის კარგად გვახსოვდეს და თან კარგი იქნება თუ აი ამ დაბოლოებებს და თავსართებს დავიმახსოვრებთ, რას გულისხმობს თითოეული მათგანი.